შუადღემ შვიდობისა, პირდაპირ ეთერშია გადაცემა ცე სტუდია ვახო ხვიჩიასთან და თეკლა გოგოლაშვილთან ერთად. მოგესალმებით და გეტყვით, რომ შეგიძლიათ გვიყუროთ როგორც ტელევიზიით, პირველ საზოგადოებრივზე, ასევე ინტერნეტით, მისამართზე rtv.gr და ცე სტუდიის ოფიციალურ Facebook გვერდზე live stream-ის მეშვეობით. ახლა კი დღევანდელ თემებს წარმოვიდგენთ. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. Manana Menabde spektaklis premiera Tumanishvilis kinomsakhiobta teatris scenaze. Stomra studiashi rejisori da musikosi Manana Menabde. Paraleluri ganvitareba. Kulevithi proyekti Tbilisis istoriuli zonis shenarchuneba ganvitarebis shesakheb. Nino Imnaishvilis siujeti. Stomra studiashi arkitektori Georgi Margishvili. Proyekti konversia Tbilisshi. Metrosadguris vagonshemketebeli depos shenoba. Tsveli shenobis funktsiur perspektivebze isaobreben studiis stumrebi. Tanamedrove khelovnebis tsentri Tbilisis direktori Alexis Oselia da tanamedrove khelovnebis tsentri Tbilisis proyektebis menedjeri Georgis Pandebashvili. Droa gavetsnat sakartveloshi momxtar siakhleebs khelovnebisa da metsnierebis sferodan. Datuk Iknavelidzis animatsiuri filmi Gino Brazilis festivalis Anime Mundi sakonkurso programashi miigebs monatsileobas. Festivali Rio de Janeiro-shi 19-23 ivlis chatardeba. Gino pirveli kartuli 3D animatsiaa. Filmi Gombesho Gino-sa da misi mezoblebis tavgadasavals mogutkhrobs, romlebis tbis garshemo datsgebuli mshenebdobis gamo izulebuli gaxtebian, gasxoebuli shekhadulebebi daevitsqon da saerto sakmistvis, sakhlis gadasarchenat ertat ibtsoba. Aghsanishnavia rom festivalze kidev erti animatsiuri filmi Anna Chubi ძის ჯიბის კაცის წარსდგება. Anime Mundi ლათინური ამერიკის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კინომოვლენაა, რომელიც 2017 წელს 25-ით ტარდება. აღსანიშნავია, რომ ქართული ანიმაციური ფილმი ამ ფესტივალზე პირველად მოხვდა. 27 აპრილს საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროსა და საქართველოს მწერალთა სახლის ერთობლივი ლიტერატურული პრემიის ლიტერას საზეიმო ცერემონია გაიმართა. საღამოზე 2017 წლის გამარჯვებულები გამოავლინეს. წლის საუკეთესო დებიუტის ნომინაციაში ჯილდო გიორგი შონიას წიგნისათვის ჰანს პრონველის ფაბრიკაცია გადაეცა. წლის საუკეთესო პოეტურ კრებულად ვახტანგ ჯავახაძის ელეგია და სხვა დასახელდა. საუკეთესო პროზაული კრებული რომანის ნომინაციაში გამარჯვებულის ტიტული არჩილ ქიქოძის სამხრეთულმა სპილომ მოიპოვა. წლის საუკეთესო დოკუმენტურ პროზად კი ჟიურიმ როსტომ ჩხეიძის პორტრეტი ოდისევსის სიჭაბუკისა დაასახელა. რაც შეეხება წლის საუკეთესო წიგნის გარეკანის დიზაინს, აღნიშნულ ნომინაციაში დიზაინერმა ნატალია ავალიანმა გაიმარჯვა. მას ჯილდო წიგნის ყვავილები ელჯერნონისთვის ყდის დიზაინისთვის გადასცეს. გამარჯვებულები ხუთკაციანი ჟიურის გადაწყვეტილებით გამოვლინდნენ, რომლის შემადგენლობაშიც იყვნენ ბელა ციფურია, ანა კორძაია სამადაშვილი, ლევან ბერძენიშვილი, პაატა შამუგია და გიორგი ლობჟანიძე. 27 აპრილს Black and White გალერეაში ფოტოგამოფენა სახელწოდებით ნიუ-იორკი ნიუ-იორკი გაიხსნა. გამოფენა შეერთებული შტატებისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის იუბილეს აღსანიშნავად მოეწყო. ექსპოზიცია ქართველი ფოტოგრაფების, გია ჩხატარაშვილის, იური მეჩითოვის, დარო სულაკაურის, ანა გოგუოძისა და დინა ოგანოვას ფოტოებს აერთიანებს. გამოფენა 1 მაისს დაიხურება. 27 აპრილს თბილისში კინოფესტივალი უკრაინა ფოკუსში გაიხსნა. უკრაინული კინოს დღეები უკვე მესამე წელია იმართება. ფესტივალის პროგრამა სხვადასხვა ჟანრის თანამედროვე ფილმებს აერთიანებს. მათ შორის არის საბავშვო ფილმი მანუკ დეპოიანის ანიმაცია დრაგონის მოჯადოება. კინოჩვენებების გარდა ფესტივალის განმავლობაში მასტერკლასები, ვორკშოპები და შეხვედრებიც გამართება. კინოფესტივალი უკრაინა ფოკუსში 30 აპრილამდე გაგრძელდება. დღეს საღამოს 8 საათზე თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში გამართება პრემიერა სპექტაკლისა, რომელსაც ჰქვია მართლა. დანგოლი რეჟისორი გახლავთ მუსიკოსი მანანა მენაბდე, დღეს ის ცე სტუდიის სტუმარია, მოგზამდით. მოგესალმებით ხალხო მანანა. ძალიან დიდი მადლობა რომ საპრემიერო დღეს. საპრემიერო დღეს მოიცალეთ ჩვენთვის და მოგზამდით. ნინო ფირცხალავა მოგვიმზადა სიუჟეტი და ეს როის გენერალურ რეპეტიციას პროცესის შესახებ ნახოთ და შემდეგ გავუწევთ საუბარი. სუბთა ჟანრები არ არსებობს, არც მუსიკაში, არც საერთოდ. ესეც არ არის ესეთი სუბთა ჟანრი. ესეთი ჟანრების
კრებული ასე ვთქვა, ძნელი იყო, ვიცით ამაზე ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ეს იგავების წიგნი, რომელიც მე მაქვს, იყო ძალიან ბევრი თემა. Да ესე იგი ერთ-ერთი თემა უნდა აგეღო, ამ თემის ირგვლივ უნდა აგეგო ყველაფერი. თუ გინდა იყო ბედნიერი იყავი. მართლა მანანა მენაბდის მიერ დადგმული პირველი სპექტაკლია. Абсурди ერთმოქმედებად რეჟისორმა საკუთარი იგავარაკების მიხედვით დადგა და შოთა რუსთაველის 850 წლის თავს მიუძღვნა. რეჟისორთან ერთად პიესაზე კატო ჯავახიშვილი და ნინო სადღობელაშვილი მუშაობდნენ. ფაბულა მოგვითხრობს ადამიანის ბედზე სამყაროში, მის სწრაფვაზე სრულყოფილებისა და ძალაუფლებისაკენ. სპექტაკლის კონცეფცია იგავების ენითა და ესთეტიკითაა გადმოცემული. დააფიქრებს ადამიანს იმაზე, რომ მასში არამხოლოდ ერთი, ორი, არამედ რამდენიმე წახნაგია და ყველა თავისი დამახასიათებელი თვისებებით არის. ჩვენ ვეცადეთ, რომ გადმოგვეცა ადამიანში ვინ არის მიძინებული და ასე შემდეგ, სხვადასხვა ხასიათები. დეკორაცია მინიმალისტურია. ფორმა თანამედროვე თეატრის ელემენტებს შეიცავს. მონოტონური და სინქრონული მეტყველება რითმ მოძრაობასთან ერთად დადგმის საერთო კონცეფციას ქმნის. თეატრს, მე მგონი, დღეს ჭირდება ბევრი ექსპერიმენტი, იმიტომ რომ რა ვიცი, საერთოდ სოფლიო იმდენად შორს არის წასული და ესეთ კლასიკურ თეატრს უფრო გაცდა, ასე ვთქვათ, რომ ადამიანები უკვე ექსპერიმენტს აკეთებენ. ჩემთვის ყველაზე საინტერესო ის არის, რომ ეს არის ქართულ მოტივებზე, არა პირდაპირ ქართულ მოტივებზე, არამედ უამრავი რაღაცით, ქორეოგრაფიით, მუსიკით, პლასტიკით, ბეფორმით, რაც თავარია, არის აბსოლუტურად, ფიქრობ, რომ რაღაც ახალი, სავარაუდოდ ახალი სიტყვა. სპექტაკლის ფორმა და ესთეტიკა ქორეოგრაფმა მურო გაგოშიძემ და კომპოზიტორმა დათო თავაძემ რეჟისორთან ერთად ჩამოაყალიბეს. ხატრულ გაფორმებაზე მამუკა ტრეშელაშვილმა იმუშავა. ჩვენ საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე, ასე ვიგი, უამრავი დაჩავატარეთ, უამრავი რამ გავაკეთეთ, სანამ შევჯერდებოდით საბოლოოდ მუსიკის აი ამ სახის ამ ვერსიაზე. სპექტაკლი, რომელიც დაიდგა, არის აბსურდის თეატრი, გამომდინარე აქედან. ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ის ოქროს ხაზი ყოფილიყო დაცული მუსიკაში, რაც გადის აბსურდსა და ქართულ ხალხურ მუსიკას შორის. რენე მაგრიტის ესთეტიკაში მინდოდა ეს ყველაფერი ყოფილიყო სუფთა ქართული, ოღონდ ევროპული ვიზუალი ყოფილიყო. პრემიერა მიხეილ თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში 28, 29 და 30 აპრილს შედგება. მადლობა ნინოს საინტერესო სიუჟეტისთვის და რა თქმა უნდა, ამომწურავად შეეხო ნინო, ასე ვთქვათ, იმ მიმართულებებს, რომლებიც სპექტაკლში არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მაინც ბევრია კიდევ სასაუბრო ჩვენთან. დავიწყეთ თავიდან, ქალბატონო მანანა, თქვენ ჩვენი მაყურებელი გიცნობთ, რა თქმა უნდა, როგორც მუსიკოს, როგორც მწერალს, მხატვარს, ფოტოგრაფი მანანა მენაბდეც გავიცანით, მაგრამ თეატრის რეჟისურა ეს კიდევ ახალი გამოწვევა და ორ მაგაც საინტერესო, როგორ მიხვედით თეატრის სცენასთან და აი ამ ამპლუაში როგორ წარმოიდგინეთ საკუთარი თავი. თქვენ ამბობთ ერთ-ერთ ინტერვიუში, რომ ძალიან სპონტანური ხართ და საქმეში შეიძლება ესეთი გადაწყვეტილებები მიიღოთ, რასაც ვერც წარმოიდგენდით ხოლმე. მიუხედავად იმისა, რომ მე ჩემი სკოლის მერე პერიოდი, შემდგომი პერიოდი ვიყავ მიშა მიხეილ თუმანიშვილის მოწაფე გავხდი, ანუ ჩაობარე მასთან სარეჟისოროზე. რაღაც კონფლიქტი მომივიდა მასთან, იმიტომ რომ ბატონი მიშა აბსოლუტურად მართალი გახლდათ,
მას არ უნდა და მე რაღაცნაირად დავნაწევებული ყავი, იმიტომ რომ პარალელურად მინდოდა რეროს სოლისტიც ყოფილიყავი და მეღერა ანუ აი ამ სახელმწიფო ორკესტრში, რომელსაც ბატონი კონსტანტინე პევზნერი ხელმძღვანელობდა. Да, რაღაცნაირად რამდენიმე წელი როდესაც გავიდა, მე კლავ გადავწყვიტე დავფიქრდი იმაზე, რომ უსწავლელი ადამიანი საერთოდ არ შეიძლება და ხომ არ შეიძლება და მარტო სამი კურსი გამევლო და ეს საკმარისი ყოფილიყო, თუმცა რეჟისურას, ვერც სიმღერას, ვერანუ ვერ გასწავლის. იცით, შენ როდესაც აქ ხარ, რაღაცა მეთოდებს ითვისებ და შემდგომ აი ესეთი სახით ყალიბდები. Და მოსკოვში აი სრულიად სპონტანურად ძალიან კარგად მახსოვს, ჩემთან ერთად იყო მზია ბაგრატიონი, ნუგზარ ბაგრატიონის და ისიც რაღაც თავის საქმეზე იყო ჩასული, მე მგონი საგასტროლოდ ვიყავი თუ რაღაც, არ ვიცი და შემთხვევით ჩავიარე გიწისთან და ვთქვი, აი ეხლა მე ჩავაბარებ გიწისში. არავის არ ვიცნობდი, არავინ არ იყო ჩემი მომხმარე, ასე ვთქვათ. Და ჩავაბარე და გავხდი სარეჟისორო ფაკულტეტის სტუდენტი. Და დაამთავრე გიწისის, ასე ვთქვათ, აი ეს სარეჟისორო ფაკულტეტი. დაამთავრე წითელ დიპლომზე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ სულ ერთია წითელ დიპლომს აიღებ თუ ოქროს დიპლომს აიღებ, ეს არ განაპირობებს იმას, რომ შენ ხარ კარგი რეჟისორი. და სიმართლეს გეტყვით, თეატრი მიუხედავად იმისა, რომ თეატრალუზე ბატონ მიშასთანაც ვიყავი და ისე, აი რაღაცნაირად თითქოს მე უფრო კინოს ადამიანი ვარ, აი კინო უფრო მიყვარს როგორც ყველა ქართველს. კი, გეთანხმებით. ხო და რაღაცნაირად აი სრულიად დავშორდი და აი ბედი როგორი რამ არის. უკვე ბერლინში ცხოვრობდი, გადაასული ვიყავი იქ, მაგრამ საგასტროლო ჩამოვდიოდი ხოლმე, მიწევდა ლენა კამბროვას სახიობისა და მუსიკალური თეატრი. და ერთ-ერთი ესეთ საღამოზე ბატონი პეტრე ფომენკო მოვიდა, ეწვია ამ კამბროვას იმას თეატრს. Да, роდესაც მან მომისმინა იმ წუთას არა იმ წუთას კი მახსოვს, რომ ხელსახოთზე დამიწერა თავისი ტელეფონის ნომერი, დამირეკეო მითხრა. ეხა კი ვიცოდი, ვინც იყო ფომენკო და ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო მან, რომ თავისი ხელით აი ეს დაწერილი ტელეფონის ნომერი მომცა, მაგრამ ვფიქრობდი ეხა რომ დაურეკო რა უთხრა. ან რაზე უნდა ვისაუბროთ, არა? წარმოდგენა არ მქონდა რა ქონდა ჩაფიქრებული მას. და როდესაც უკვე დაუბრუნდი, სულ რაღაც ერთ თვეში გაისმა ზარი ტელეფონის და ბატონმა პეტრემ დამირეკა და მითხრა, იცით რა არის, მე ეხა უმზითოს ვდგამო და რაღაცა მაქვსო ჩაფიქრებულიო თქვენ და თუ გნებავთო, ჩამობძანდითო, ჯერო ნახეთო ჩემი სპექტაკლებიო და მერე ვისაუბროთ ამაზეო. მოკლედ, იცით რა არის, აი პეტრე, ბატონი პეტრე იყო ისეთი პიროვნება, რომელიც თანდათან შეგიტყუებდა, აი ნაბიჯ თავისთან. და მე ვთქარი, ბატონო პეტრე, მე არ ვარ მსახიობი, მე ვარ მომღერალი. თანაც აი ის ჟანრი, რომელსაც მე ვაკეთებ, ეს სრულიად განსხვავდება, მე არ ვარ არც. Ну, моклет, ესე იგი ძალიან დიდხანს ვესაუბრი ამაზე, რომ არ მინდა. Და ბატონმა პეტრემ მაინც შემიტყუა და ბოლოს და ბოლოს დავფიქრდი, იცით, როდესაც ასეთი პიროვნება შენ გეძახის თავისთან სამუშაოდ, ამაზე უარის თქმა, ეს რა ვიცი, რაღაც სისულელის ტოლფასია ჩემის აზრით და მე გადავწყვიტე ჩემი ბედი პირველად, აი ესე იგი ჩემი თავი ჩამესვა რაღაც აი ჩარჩოებში, იმიტომ რომ იქ როდესაც შენ იტყვი კის, ანუ შენ ხდები მსახიობი, ან რაღაც აი ამ თეატრის ნაწილი და შენ ესე თავისუფლად ვეღარ წახვალ, ვეღარც მოხვალ და ასე შემდეგ.
და აი მე დაუთმე 10 წელი ამ თეატრს. და როდესაც დაიწერა ეს დრო გადიოდა, ეხლა გძლად აღარ მოუყვები, ეს დაიწერა ჯერ ბერლინში, გამოქვეყნა იქ გერმანულად, შემდეგ პეტერბურგში გამოქვეყნა ეს წიგნი, დიახ, და დრო გადიოდა, ხო და მოკლედ დიახ მოკლედ აი ამ ეს წიგნი ვაჩუქე რომ ჩამოვედი აქ სტუმრად, ვაჩუქე ქეთი დოლიძეს. ქეთი დოლიძემ სულ რაღაც ორ კვირაში დამირეკა შარშან დასაწყისში, შარშან წინაც კი. და მითხრა რომ მოდიო დაწერეო ამ იგავარაკების მიხედვით პიესა. მე ვთქარი, მე პიესა არასოდეს არ დამიწერია. პიესა არის განსაკუთრებული ჟანრი. მე შემიძლია დავწერო მოთხრობა, რაღაც ლექსი, რა ვიცი, სიმღერა, მაგრამ პიესა ლიტერატურულ პიესებს წერ. ეხლა ლიტერატურული პიესა მოგეხსენება და აბსოლუტურად განსხვავებულია იმ პიესისგან, რაც საერთოდ სცენაზე იდგმება. და ამიტომ მიმართე კატო ჯავახიშვილს, ნინია სადღობელაშვილს და მე ვიფიქრე, რომ ამით დამთავრდა ჩემი მისია და თუნდაც მიუტანე კეთის კეთი მეუბნება. დადგი სპექტაკლი, ეხლა ნუ რა ვიცი, 4 თვე თითქმის 3 თვე ვემალებოდი კეთის. მან თავისი გაიტანა და ის რომ დღეს მე სპექტაკლი დავდგი თეატრში, ამაში არის მხოლოდ კეთი დოლიძე დამნაშავე. დამნაშავე. იგავზე ჩაგეკითხებით, ამკრებულზე აქ ნათქვამია, რომ თქვენ ახსენეთ, რომ იწერებოდა თქვა გერმანულ პერიოდში და ქართულ პერიოდში, ხო, აი ეს წლების განმავლობაში. შესაბამისად არტისტზე ძალიან დიდ გავლენას ახდენს გარემო, როდესაც რაღაც ნაწარმოებზე მუშაობს, ნებისმიერ ჟანრში მოღვაწე არტისტი. როგორი მოქმედა თქვა აი ორი კულტურის ყვეთა, თქვა იგავების ფილოსოფიაზე, რაც თქვა აქ არის მოცემული აზრზე და სათქმელზე, ქართული ფოლკლორის და თქვა ევროპული. იცით რა, საერთოდ მე როდესაც აი დავიწყოთ იქიდან, როდესაც მე წიგნს ვიღებ ხელში, ნებისმიერ, სულ ერთია, ის წიგნი კონკრეტულად რა თქმა უნდა გელაპარაკებოდეს იმ ქვეყნის ბედზე, საიდანაც არის, მაგრამ განზოგადოებული უნდა იყოს. და იგავები რთულია იმით, რომ არ უნდა იყოს ჭკუის რიგება, თითი არ უნდა იყოს, აი ეს იცით, საჩვენებელი, რომ იცი, შენ ესე უნდა გააკეთო. არც ერთ იგავს აი ესეთი საჩვენებელი თითი ბოლოში არ აქვს. უბრალოდ აი მაგალითად ერთი კაცი თავისაგან სხვა ქალაქში გადავიდა. დაუშვათ, ხო? ან ერთ კაცს ისეთ პატივს სცემდნენ, რომ ხურდასაც კი უბრუნებდნენ. მაგალითად, ნუ რა ვიცი, აი ეს უკვე პატარა იგავები, მაგრამ გრძელი იგავებიც არის. საერთოდ სხვის მაგალითს ვერაფერს ვერ დაწერ. შენ ვარდები აბსურდში და დაკვირთუ კი დააკვირდება ადამიანი თავისთავად. მე ძალიან ხშირად მეცინება საკურთხევლის თავზე, იმიტომ რომ აი ეს ღიმილი თუ არ აგაკ და ესე ძალიან სერიოზულად აღიქვამ საკუთარ თავს, სასაცილო ხდები. ჩვენ თქვენი ბოლოს სტუმრობისას როცა შეხვდით, მაშინ კომუნიკატორი იყო გადაცემაში, საუბრობდით, მაშინ ახსენეთ, რომ ეს პიესა იყო აბსურდული, შესაბამისად თქვა არ მოიქცეოდა არანაირ თქვა კლასიკური ჟანრის ჩარჩოებში და კანონებს არ ემორჩილებოდა. შესაბამისად ორმაგი გამოწვევა თქვა იგავების დაგებული პიესის თეატრში გადატანა. აი, როგორი იყო თქვა ეს თქვენი ჩანაფიქრი, რამდენად მოერგო თეატრს თქვა ეს პიესა? იცით, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ რამდენჯერმე გაუსვი ეს ხალხზე სხვა და სხვა ინტერვიუებში და თქვენთანაც აი ხო გუშინ ვისაუბრებ, თქვი, რომ აღარ მახსოვს თქვენთან თქვით სხვაგან, მაგრამ თქვი, ეს ძალიან კარგად მახსოვს. საერთოდ თეატრში მივიწყებულია აი ეს რაღაც დღესასწაულია მივიწყები. იცით, ეს ბუფონადები, აი ეს რაღაცა ესეთი საქმე აბსურდში არ არის. აბსურდია საერთოდ ყველაფერი, არ დამეთანხმებით, რომ ის რაც აუცილებლად საჭირო არ არის, ბეკეტი იყოს, რომ ეს იყოს აბსურდი. აუცილებელი არ არის ეს, არა. აი ის რაც ხდება ჩეხოვის პიესებში, ის რაც ხდება კაკაბაძის პიესებში, განა ეს აბსურდი არ არის. აბსურდია, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ხომ არ არის ზუსტი, საერთოდ აი ეს არის ზუსტად კინოს ხელოვნებაც და რა თქმა უნდა
თეატრის ხელოვნებაც, რომ ზუსტად რომ გადაიღო ის, რაც ხდება. Абсурдული კი არა, აი თუნდაც კლასიკური თემები ავიღოთ, ზუსტად რომ გადაიტანო სცენაზე, სიმართლეს მოკლებული იქნება. რაღაც სხვა უნდა კიდევ კინოსაც და თეატრსაც, მაგრამ სხვადასხვანაირად. და ხალხოდენ ასევე საინტერესო შეტყობინება, რომელსაც ამ პიესით და სპექტაკლით აგზავნით, თუ გინდა იყო მესიჯით. თუ გინდა იყო ბედნიერი იყავი, საინტერესოა სწორედ ეს თავარი მიზანი, რომელსაც ვთქვათ მაყურებელთან ურთიერთობის დროს. ეს არის ის შეცდომები. ის ფეხის გადატრიალება და ის დაცემები, რაც საერთოდ ახასიათებს არამარტო მანანამენავდეს, არამედ ყველა თითოეულ ჩვენთაგანს. ამიტომაც არიან ისინი ერთნაირად ჩაცმულები და ეს არ არის ქალის და კაცის ურთიერთობა. იმიტომ კი არა, რომ არ მაინტერესებს. ამ შემთხვევაში ეს არის ადამიანი, რომელშიაც არის მისი ეგო სხვადასხვა წახნაგი. ზოგიერთი რამ ჩვენში მიძინებულია. აი შეიძლება მე ვეურთიერთო ადამიანს და ის ადამიანი სიკვდილამდე დარჩეს კარგ ადამიანად. რატომ? იმიტომ რომ მე მასთან ერთად არ მომხდარ ვარ რაღაც განსაკუთრებულ კრიტიკულ სიტუაციაში. როგორც კი კრიტიკულ სიტუაციაში ხდება ადამიანი, ის თავის თავს ავლენს, აი ზუსტად მაშინ ავლენს ის თავის თავს, როგორი არის ის. რეალურს. რეალურს. იმიტომ რომ როდესაც კრიტიკულია სიტუაცია, ადამიანმა უნდა იმ წამსვე მიიღოს გადაწყვეტილება და იმ წამსვე როდესაც ადამიანი გადაწყვეტილებას იღებს დაფიქრების გარეშე, ის ავლენს თავის თავს. და თვითონ ადამიანში არის რაღაცა მიძინებული, რომელიც მან თვითონ არ იცის და უეცრად როდესაც ის ხვდება რაღაცა სიტუაციაში, უცებ ისეთ რამეს გამოავლენს თვითონ, რაც არ იცის. მოდით ახლა ცუძე ნუ კი ვიტყვით. საკუთარ თავის გაცნობაში. ხო, გაცნობა. ცუძე ნუ კი ვიტყვით. აი ვთქვათ კარგზე. მე არასოდეს 27 წლამდე არ ვიცოდი თუ ხატვა შემეძლო. მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანში არის რაღაცა ნიჭი ჩადებული, იმიტომ რომ შემოქმედი ადამიანს აუცილებლად აძლევს იმ საშუალებას, რომ მან თავისი თავი იპოვნოს. და ფაქტიურად ეს სპექტაკლი ის არის, რომ თავის თავს ეძებს ადამიანი. ეხლა აი უყურეთ, ერთი მომენტია. კარზე წერს წერილს და ამბობს: მე წავედი, ახლავე მოვბრუნდები. მიდის და მე რო მოდის და კარზე წერილი ხვდება, ელოდება თავის თავს. საინტერესო, ძალიან საინტერესო ნამდვილად და აუცილებლად მაყურებელიც დღეს საპრემიერო დღეს და შემდეგ საპრემიერო დღესაც იქნება. ხო, შევახსენოთ, მაყურებელს 28, 29, 30 აპრილი არის საპრემიერო თარიღები თუმანიშვილის სახელობის კინომსახიობთა თეატრში. სპექტაკლს ნახეთ და შეგიძლიათ ვიგავარაკებისაც დაესეთ და წაიქეთ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებას გისურვებთ თქვენ სპექტაკლს და მთელ ჯგუფს ვინც. დიდი მადლობა თქვენ. და ჩვენ კიდევ გადავიდეთ გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ნახოთ მსოფლიოში მომხდარი სიახლეები ხელოვნებისა და მეცნიერების სფეროდან. ამერიკისა და ევროპის კოსმოსური სააგენტოები ახალ ერთობლივ მისიას განახორციელებენ. ორი უმსხვილესი სააგენტო რესურსებს იუპიტერის თანამგზავრის ევროპაში შესწავლისკენ მიმართავს. მისიის მიზანია გამოიკვლიოს ყველა შესაძლო გარემოება, რომელიც აღნიშნულ ციურსხეულზე სიცოცხლის არსებობას ხდის შესაძლებელს. ამერიკის ეროვნული კოსმოსური სააგენტოს ხომალდმა კასინიმ თვითგანადგურების მისიის უკანასკნელი ეტაპი დაიწყო. ხომალდმა 26 აპრილს სატურნის რგოლებს შორის გაიარა და ნასას სიგნალის გადასცა. ამ დროისათვის კასინი სატურნიდან სულ რაღაც 3000 კილომეტრით იყო დაშორებული. აღსანიშნავია, რომ კაცობრიობის არსებობის ისტორიაში სატურნთან ასე ახლოს არც ერთი ხომალდი არ მისულა. რაც მთავარია, ხომალდმა ნასას სადგურს მოპოვებული ფოტომასალა გადასცა. Xbox-ი Netflix-ის სერიალების ვიდეო თამაშებად გამოშვებას გეგმავს. ვიდეო თამაშების ბრენდის ამჟამინდელი ხელმძღვანელი Phil Spencer-ი მედიასთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ვიდეო თამაში არსებული სატელევიზიო ისტორიის გადატანა წარმატებით იმუშავებს. ამ ეტაპზე აღნიშნული ინიციატივა მხოლოდ იდეაა და ჯერჯერობით უცნობია, თუ როდის დაიწყება პროექტზე მუშაობა. იგი პოპი თავისი პირველი ალბომების 40 წლის იუბილესთან დაკავშირებით კრებულებს ვინილებად გამოუშვებს. ალბომები The Idiot, Last for Life და TVI 1977
2017 წელს გამოვიდა და სამივე მათგანი დევიდ ბოუისთან კოლაბორაციით შექმნილ კომპოზიციებს მოიცავს. ვინილები განახლებული აუდიო მასტერინგით 2 ივნისს გამოიცემა. თბილისის ისტორიული ნაწილი და მისი მდგომარეობა სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებს დღეს. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენთვის ცნობილი გახდა ახალი პროექტის შესახებ პარალელური განვითარება, სწორედ ასე ეწოდება პროექტს, რომელსაც საქართველოს არქიტექტურთა ინსტიტუტი ახორციელებს და დღეს ჩვენი სტუმარია სწორედ ამ პროექტის ერთ-ერთი ავტორი, არქიტექტორი გიორგი ბარგიშვილი. ხოთ მოგზანდეთ, ბატონ გიორგი. მადლობა სტუმრობისთვის, გამარჯობა. გამარჯობით, დაბრუნდით. და სანამ სტუდიაში გავაგრძელებთ საუბარს ჩვენს თემაზე, მანამდე ნახოთ ჩვენი კოლეგას მომზადებული სიუჟეტი. ნინო იმნაიშვილი იმოგზაურა სწორედ იმ ქუჩებში, რომელსაც შეეხება ეს პროექტი. როცა ჩვენ დავინტერესდით ამ უბნით და დავიწყეთ დათვალიერება, მოვედით ამ ადგილას და გამოვიდა ერთ-ერთი მაცხოვრებელი, რომელმაც გითხრა, რომ ეს არქიტექტორები როგორ დადიხართო ისე, რო ყვირიანო ქუჩაშიო, მალინა მალინაო, აი ესეთი სიხშირით სტუმრობთო და საქმე კიდე არ კეთდებაო და რეალურად აი ჩვენი პროექტის ერთ-ერთი ასე ვთქვათ გამაღაზიანებელი და ესეთი ფაქტორი სწორედ ეს იყო. მოქალაქის ფრაზა აღმოჩნდა ბიძგი იმისა, რომ შექმნილიყო პროექტი, რომელშიც მთავარ სიტყვას თავად მოქალაქეები იტყოდნენ. პარალელური განვითარება ასე ეწოდება პროექტს, რომელსაც საქართველოს არქიტექტორთა ინსტიტუტი ჰაინრიხ ბიოლის ფონდის მხარდაჭერით ახორციელებს. მისი მიზანია მთაწმინდის უბნის 3 პარალელური ქუჩის ურბანული განვითარების კონცეფციის შექმნა. ეს მიკროუბანი შემოფარგლულია ზევით ჟორდანიას ქუჩით, ეს ცენტრალური ქუჩაა ამ მიკროუბნის და ქვევით არის ზუბალაშვილის, ახლა ჟვანიას ქუჩას ეძახიან. უბანი მე-19 საუკუნის ბოლოს დაპროექტდა, როცა ევროპელი არქიტექტორების მიერ ეგრეთ წოდებული გარეთუბნის განაშენიანება დაიწყო. ქუჩების პარალელური დაგეგმარება სწორედ მათ მიერ შემოტანილი რეგულარული გეგმის მიხედვით მოხდა. რუსთაველი რითი არის საინტერესო, ხო? აი ეს ქუჩები, რომელიც რუსთაველს და მთაწმინდის შემაერთებლები არის, რა, უბრალოდ აერთებს ამ ქვედა დონეს ზედა დონესთან. ეს ქუჩები იმიტომ გაჭრილი თავის დონეზე, რომ ჰაერმა კარგად იმოძრაოს და რეალურად რას ხედავთ, რომ ეს ქუჩა, რომელიც მოწოდებული იყო ჰაერის სამოძრაოდ ორივე მხრიდან, აგერ ბატონო ჩაკეტილია რა. ყველაზე დამახასიათებელი თვისება ამ უბნის არის, რომ აი გარშემო ხედავთ, როგორ შეიცვალა გარემო და აი ამ რაღაც პატარა მიკროუბანში ეს ჯერ კიდევ აი ძალიან ხგავს იმას, რაც აქ იყო. რასაკვირველია, ცალკეული შენობების სახე უკვე ძალიან შეცვლილია, მაგრამ აი ძირითადი რაღაც, აი ქუჩაც არ არის შეცვლილი და თქვენ რო შეადაროთ, თქვათ, იგივე ძველ, აი მე-19 საუკუნის ბოლოს კუთვნილებით გეგმას, თუ აი ეს როგორ არის ეს სახლები, ის გეგმა დღესაც ისე არსებობს, როგორც მაშინ იყო. ну а ეს არის ის სახლი, რომელიც ეს კარგად არის დოკუმენტირებული. ანუ ჩვენ ვიცით ამ სახლის პატრონი ვინ იყო თავის დროზე, როცა ეს უბანის ამ უბნის მოშენება მიმდინარეობდა, ვიცით პროექტი, ანუ როგორი იყო და ეს პროექტი პრინციპში დღევანდელი დღეს რასაც უყურებთ, ესეც დარჩენილია რა, ის ძირითადი გეგმა. ძალიან საინტერესო არის ეს ჭა. იმიტომ რომ ესეთი სახლები იშვიათია, უკვე აი ძველი თბილისური სახლს რო ვიტყვით ხოლმე არა, იქ რაღაც ნახევრად გახსნილი ზოგი, ეს რაღაც უფრო აი უფრო ევროპული ღირებულების სახლი. წლების განმავლობაში არ შეცვლილა უბნის იერსახე, თუმცა შეიცვალა ცხოვრების პირობები. სახლების უმეტესობა ავარიულია და მოსახლეობა სულ უფრო უჭირს მათში ცხოვრება. როგორც ხედავთ, ძალიან სავალალო მდგომარეობაა. თავზე აი სულიასტუს ნიშნობით გვენ ინგრევა ეს ახლები და ამიტომ, მაგრამ თვითონ ეს ეზოები ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიას გადმოგვცემს. აქ ხედავთ აი კედლები, ხედავთ ნახეთ სვეტები როგორ არის აქ.
ამოსებულია ესეთი ქართული აგურით დამალული აქეთ. მაგრამ აქცენტი ყველაფერი თანადროული არ არის, მე ნელ-ნელა ხდებოდა დაშენება, აი თქვა ეს გადასასვლელიც ამას გამოკვლევა უნდა რამდენად თავის დროზე იყო გათვალისწინებული. სახლი ნომერი ამ ეტაპზე სწორედ კვლევის პროცესი მიმდინარეობს, რაც ითვალისწინებს როგორც ადგილზე მდგომარეობის შესწავლას, ასევე უბნის ისტორიულ კვლევას. ერთ-ერთი დიდი ნაწილი კი სოციოლოგიურ გამოკითხვას ეთმობა. იმას თუ რას ურთ თავად აქ მცხოვრებ ადამიანებს. საბოლოოდ ყველა თანხდება, რომ პრობლემა ჩარევას საჭიროებს, თუმცა არა თბილისისთვის დამახასიათებელი მეთოდებით. ძირითადად როგორ ხდება დღეს, რომ მოდის ინვესტორი, ეგრეთ წოდებული დეველოპერი და იმას აქვს კონკრეტული გეგმა, კონკრეტული მიწის ნაკვეთზე, უნდა რაღაც მოგება. და არქიტექტორიც ამ მოთხოვნებს ერგება და შედეგად ვიღებთ 2-3 სართულიანი განაშენიანებაში 8 და 10 სართულიან კორპუსებს და ნუ ეს ბუნებრივია, რომ მახინჯი ფორმაა განვითარების და შედეგად მივიღეთ ის თბილისი, რაც გვაქვს და ის ძველი უბანი, რომელიც უკვე დაკარგა თავის პირველადი სახე. ჩვენ ვიდა რომ ეს ჩვენი პროექტი რაღაცნაირად პილოტ პროექტივით იყოს, როგორ შეიძლება სხვანაირად შევხედოთ ჩვენ ამ უბანს და რაღაცნაირად მივიღოთ უბანი, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ასე უნდა გაგრძელდეს, თბილისი აი ასე უნდა განვითარდეს. ჩვენი პრიორიტეტი არის ადამიანი რა, რომ უფრო ისეთი გახდეს აქ ცხოვრება, უკეთესი ადამიანებისთვის. კონცეფცია, რომელთაც პროექტის ავტორები უბნის იერსახის შენარჩუნებით ადამიანების ცხოვრების გაუმჯობესებას შეძლებენ, რამდენიმე თვეში შემუშავდება და მას პირველ რიგში ადგილობრივი მოსახლეობა გაეცნობა. მათი მხარდაჭერის შემდეგი პარალელური განვითარების გეგმა უკვე ქალაქის მუნიციპალიტეტს წარედგინება. მადლობა ნინოს და ვაგრძელებთ საუბარს არქიტექტორ გიორგი მარგიშვილთან ერთად. ბატონ გიორგი, სიუჟეტში იყო საუბარი, რომ ეტაპები ჯერ კიდევ წინ არის სანამ პროექტის კონცეფციამდე მიხვალთ, მაგრამ დავიწყოთ საუბარი იქიდან, თუ რატომ გახდა სწორედ ეს თაწმინდის მიკროუბანი თქვენთვის საინტერესო და სწორედ ეს ქუჩა, ეს სამი ქუჩა, რომელზეც პარალელური განვითარების პროექტი უნდა შეიქმნას. კი ბატონ, დავიწყებ ჯერ იმით, რომ ჩვენს კოლეგებში ბევრს აქვს სურვილი, რომ პროფესიულად, ასე ვთქვათ, ჩაერთოს ძველი ისტორიული თბილისის მოწესრიგების საქმეში. თუმცა ჩვენ ჯგუფს მხარდაჭერა გამოგვიცხადა და მხარს გვიჭერს ჰაინრიხ ბიოლის ოფისის სამხრეთ კავკასიის, ჰაინრიხ ბიოლის ფონდის სამხრეთ კავკასიის ოფისი და მათი მეშვეობით, ასე ვთქვათ, მოგვესა მაგის შესაძლებლობა. რატო გახდა ეგრე და პრინციპში ნებისმიერი უბანს, სადაც დავადებთ ისტორიულ ნაწილს თბილისისას ხელს, ყველგან მსგავსი სიტუაცია, მაგრამ იყო რამდენიმე მაინტრიგებელი ფაქტორი გარდა იმისა, რაც ნახევრად ხუმრობით ლევანმა აღნიშნა. რომ ამ უბანს ასე თუ ისე თავდაპირველი სტრუქტურა შენარჩუნებული აქვს, ეგ ერთი. მეორე ის, რომ ამ უბნის ირგვლივ უკვე საკმაოდ არის ის ახალი ნაგებობები დაწყებული 90-იანი ცნობილი მოვლენების მერე და მერე, ანუ უკვე გარშემორტყმულია, ასე ვთქვა, დეველოპერული შემოტევით. და მესამე ის, რომ თქვა ამ უბანთან რაღაცა შეხება რო ქონდა, ვნახეთ, რომ მოსახლეობის საცხოვრებელი პირობები არის, ვიტყოდით, თითქმის გაუსაძლისი უმეტესი მათგანის. და რაც თავარია ჩვენი პროფესიული ამბიცია, რომ თქვა ეს კომპლექსური პრობლემა როგორ მოგვეგვარებინა. თქვენ ახსენეთ მოსახლეობის თავი პრობლემა, ეს არის ავარიული მდგომარეობა სახლების, რასაუბრობენ ისინი, თქვა არის თქვა ქალაქის ხელმძღვანელობისგან კონკრეტული წინადადებები შემოსული, რომ მოხდება თქვა რეაბილიტაცია, გამაგრება სახლების თუ დუმს ის მხარე, მეორე მხარე და სხვასულათი შეიძლება მივიღოთ, როგორც ვთქვათ. კი, ამ ჩვენი კვლევის პროცესში ეს კვლევა თლათ არ დაგვისრულებია, ანუ ვაჯამებთ ახლა ნაწილს მისას და ვთქვათ ორ თვეში უკვე ჩვენი კონცეფცია უნდა დავდოთ. და ერთ-ერთი სფერო ამ ჩვენი კვლევის იყო უბნის მოსახლეობის გამოკითხვა სხვადასხვა კუთხით. მართალი გითხრათ და დიდ ხარდაჭერას ისინი ვერ ხედავენ. და ერთ-ერთი მთავარი სატკივარი მათი რაც არის, ეს არის გაუსაძლისი საცხოვრებელი პირობები, ამორტიზირებული სახლები და შველა თითქმის არსაიდან.
ასე რომ ვერ მიტყოდი რომ თქვა რაიმე კონკრეტულის მოლოდინში იყვნენ, თუმცა მოლოდინში სულ არიან ეხლაც ჩვენ წეუბნებით რომ ჩვენ კი ვიკვლევთ ამას ყველაფერს, მაგრამ ამას უნდა დრო, იმიტომ რომ თქვა მეთოდოლოგიას ვამუშავებთ, თქვა მიდგომას, ამას ყველაფერს მომიჯნავე სპეციალისტებთან ვამოწმებ და შემდეგ ანუ არ გვინდა რომ დაუფიქრებელი ნაბიჯები გადავდგათ და გვინდა რომ თქვათ მსგავსი პრობლემის მოვლის რაღაცა მეთოდოლოგიასავით შევიმუშაოთ ჩვენი წარმატებების და წარუმატებლობების მაგალითს. მსგავსი პრაქტიკა თუ ქონიათ მანამდე, ანუ ეს თქვენი პირველი პროექტია თქვათ ამ უბანთან მიმართებაში თუ თქვათ სხვა უბნებშიც გაგახორცებებიათ მსგავსი. ჩვენთვის პირველია და მართალი გითხრათ, ჩემი და ჩვენი ცოდნით დიდი პრაქტიკა ჩვენ პროფესიას არ აქვს მსგავსი კვლევების. თუმცა არის ამ ბოლო ხანებში რამოდენიმე რომლებისგანაც მიიღეთ ხო თქვენ? რა თქმა უნდა, არსებობს გამოცდილებები, ბუნებრივია ვეცნობით რა ხდება თქვათ ანალოგიურ ვითარებაში მსოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში. აა ვცდილობთ რომ თქვათ მათი მიღწევების ადაპტირება მოხდეს ჩვენ გარემოში, მაგრამ მოგეხსენებათ რომ ყოველ კონკრეტულ გარემოს და ყოველ კონკრეტულ ადგილს ჭირდება აქვს თავისი სპეციფიკა და ამ სპეციფიკიდან გამომდინარე ნებისმიერი კვლევა ძიება მოითხოვს გადასინჯვას იმ მეთოდოლოგიის და მორგებას. და საინტერესოა სწორედ სახელწოდებიდან გამომდინარე პარალელური განვითარება, რას გულისხმობს ეს და რა, არ ვიცი, პროცეს თუ გეგმას? ეს გულისხმობს, ეს გულისხმობს პროცესსაც, ეს გულისხმობს იმას, რომ პარალელურად ჩვენ რა ამას ვიკვლევ, თქვა რაღაცები ხდება, იგივე დაუშვათ რაც უკვე დაიწყეთ ამ უბნის კვლევა. იქ ახალი შენობაც, ანუ ძველი ადგილზე ახალი შენდება, იქ არის თქვა 1-2 შენობა, რომელიც თქვა ძიმეთ ავარიული იყო და მათი გამაგრება. მეორე საკითხის გამაგრება როგორ ხდება და მიმაჩნია რომ ეგ სრულად მიუღებელია ამ ისტორიულ უბანში, არა მარტო ისტორიულში. თავად მოსახლეობა კვლავ მათ დაუბრუნდებით, იმიტომ რომ სიუჟეტშიც ნათქვამი იყო თქვენ სახსენეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა ამ პროცესში, რასაც თქვენ იწყებთ. თავად როგორ ხედავენ თავიანთი უბნის მომავალს, გარდა თქვა აი ამ ავარიული საბინაო მდგომარეობისა პერსპექტივას თქვა უბნის გამვითარების? რა საჭიროებებზე საუბრობთ? აი საჭიროებებს რაც შეეხება მაღაზე ვიტყვი, თორე როგორ ხედავენ, ვიტყვი რომ უმეტესობა ვერ ხედავს. ანუ აქვთ ორ ფაქტორზე ამახვილებენ, ერთი რომ სახელმწიფო ყურადღება მოგვაქციოს და მოგხედოს, ან იქნებ დაანგრიონ ეს ყველაფერი, აღარ გვინდა არც ფასეულობა, არც ეს არსებობს ეს პოზიციას კი. ეგ პოზიცია უკვე ძლავრობს. გაუსაძლისი პირობებიდან გამომდინარე. და საინტერესოა ასევე რეალურად რომ ვისაუბროთ იქიდან გამომდინარე, რასაც უკვე შეეხეთ და რა კვლევამ რაც გაჩვენათ. შემდეგ რა თქმა უნდა, როგორც თქვით, უკვე თქვათ მომიჯნავე დარგის სპეციალისტებთან ერთად კიდე უფრო ძირფესვიანი კვლევის შედეგი დაიდება და პირველ რიგში ამას გააცნობთ მოსახლეობას, ხო, როგორც ვიცით, და შემდეგ წავა ეს პროექტი უკვე შესაბამის სტრუქტურებთან, რეალურად როგორ შეგიძლიათ თქვათ განსაზღვროთ და პროგნოზი გააკეთოთ, რომ შეიძლება ელოდოს ეს მოსახლეობა უახლოეს მომავალში ამ პროექტის განხორციელებას და რამდენად შეიძლება წარმოვიდნენ თუნდაც ინვესტორები ან სახელმწიფო სტრუქტურები ინდიგმაზე, რასაც ნაბიჯებზე. ხო, გახსენებ. ჩვენი მიდგომა არის ასეთი, რომ პროფესიული კუთხიდან გამომდინარე, იმის გამო რომ ვიკვლევ სხვადასხვა სფეროებს, ამ კვლევებს მე ვაჯამებთ და ჩვენ პროფესიულ ფიჩში ვატარებთ. ანუ გვინდა რომ იყოს შეჯერებული მოდელივით, სადაც პრიორიტეტი ბუნებრივია უნდა ქონდეს ადამიანს, მაგრამ როგორ უნდა ქონდეს, ეგ ცარიელი სიტყვები იქნება, თუ მაგას რაღაცა ხელსაწყოები და მეთოდიკა და ნაბიჯები არ მოყვა, ხო? ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ ეს უნდა იყოს გარკვეული თანამშრომლობა ადგილობრივი მოსახლეობისა, სახელმწიფო სტრუქტურებისა და საქმიანი წრეებისა სხვადასხვა დარგის სპეციალისტებთან ერთად. ანუ ეს უნდა იყოს რაღაცა შეჯერებული ნაბიჯები და ქმედებები. სხვანაირად ნებისმიერი მცდელობა იქნება ნაკლოვანი. არც იმაზე გვაქვს პრეტენზია, რომ დავშო ჩვენი მიდგომა არის რაღაცა
იდეალურად სწავლობდი მართლა, კი, მაგრამ ცდელობა მაგრამ პროცესში მუშავდება ეს იდეა, სწორედ. მაგრამ დიდი სურვილი გვაქვს რომ იყოს წინ გადადგმული ნაბიჯი. თქვენ ახსენეთ სხვა ბუნებრივია სხვა დარგის სპეციალისტები უნდა ჩაერთონ, გარდა არქიტექტორებისა, თქვა იქ ისტორიკოსებიც, ვინაიდან ისტორიული უბანია და თქვა აი კოლორიტულ ესთეტიკას სჭირდება თქვა თავისი ცოდნა. თუ გეგმავთ მაგალითად ამ პროცესში ჩააბათ ახალგაზრდა არქიტექტორები, თუნდაც სტუდენტები, რომლებიც თქვა აი გარდა იმისა რომ ეს პრაქტიკული საქმეა, საგანმანათლებლო ფუნქციაც ექნება და პრაქტიკასთან ერთად ისწავლიან. სურვილი მაგისი გვაქვს ზოგადად და მიმართეთ კიდევაც დავუშვათ პოლიტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტში, ჩვენ ვზათვართ იმისთვის, რომ ჩვენი კვლევა, ძიება თუ გამოცდილება გაუზიაროთ მათ სტუდენტებს. კერძოდ ვიტყვი, რომ ერთმა სტუდენტმა თქვა Facebook-იდან მოგვაგნო, მოვიდა ჩვენთან პერიოდულად, მოდის, აინტერესებს თქვა რა ხდება, რა მეთოდით ვიკვლევ და ასე შემდეგ. მოხარული ვიქნებით თუ სხვებით ჩაერთვებდნენ და არა მარტო სტუდენტები, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი ჯგუფის საკუთრება, ჩვენ ვიკვლევთ ჩვენ ქალაქს და ეს ქალაქი ეგუაკუთნის ყველას. ამიტომ რაც მეტი კრიტიკული აზრი იქნება, მით უფრო დაიხვეწება ეს აზრი და პროდუქტი იქნება მეტი ლეგიტიმულება იქნება ეს აციალობა ხოლმე. და დიდი მადლობა მომზადებას და იმედია რომ მსგავსი პროექტები გახდება პრეცედენტული და სხვა ქუჩებიც ასე ვთქვათ განვითარდება. იმედი გვაქვს. ასე რომ ჩვენ დრო გადავიდეთ ჩვენი გადაცემის შემდეგ ნაწილზე და ვნახოთ აფიშე. დღეს 28 აპრილს 8 ნახევარზე არტარია გალერეაში დათო სამნიაშვილის ფანტასტიკის ჟანრის რომანის მოქსის პრეზენტაცია გამართება. 29 აპრილს პირველ საათზე მწერალთა სახლში სამაშო მწერალი ვასო გულეური ინდურ კულტურასა და ზღაპრებზე საჯარო ლექციას წაიკითხავს. 29 აპრილს 7 საათზე ჯანსუღ კახეძის სახელობის თბილისის მუსიკალურ კულტურულ ცენტრში შეერთებული შტატებისა და საქართველოს დიპლომატიური ურთიერთობების 25 წლის იუბილეს ფარგლებში ოსკაროსანი ამერიკელი კომპოზიტორის ჯონ უილიამსის საღამო გამართება. თბილისის სიმფონიური ორკესტრი მაესტრო ვახტანგ კახეძის ხელმძღვანელობით კინოფილმებიდან ყველასთვის კარგად ნაცნობ კომპოზიციებს შეასრულებს. 30 აპრილს დღის 2 საათზე კინოთეატრ ამირანში უკრაინული კინოს დღეების ფარგლებში გამართება დოკუმენტური ფილმის უკრაინელი შერიფების ჩვენება. ცესტუდიის Facebook გვერდზე თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერ დროს ნახოთ უკვე ეთერში გასული მასალები. დღის მთავარი კულტურული სიახლეები. მანანა მენაბდეს სპექტაკლის პრემიერა თუმანიშვილის კინომსახიობთა თეატრის სცენაზე. სტუმრად სტუდიაში რეჟისორი და მუსიკოსი მანანა მენაბდე. პარალელური განვითარება. კულევითი პროექტი თბილისის ისტორიული ზონის შენარჩუნება განვითარების შესახებ. ნინო იმნაიშვილის სიუჟეტი. სტუმრად სტუდიაში არქიტექტორი გიორგი მარგიშვილი. პროექტი კონვერსია თბილისში. მეტროსადგურის ვაგონშემკეთებელი დეპოს შენობა. ძველი შენობის ფუნქციურ პერსპექტივებზე ისაუბრებენ სტუდიის სტუმრები. თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისის დირექტორი ალექსის ოსელია და თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისის პროექტების მენეჯერი გიორგი სპანდერაშვილი. სწორედ მე-12 კონვერსიაზე ვაგრძელებთ ჩვენ ახლა საუბარს და შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, რომ დღევანდელი კონვერსია უკვე მე-12 ეხება თბილის მასში ერთ-ერთი ლოკაცია, სწორედ თბილისში ნაძალადევის რაიონში მეტროსადგურის ვაგონშემკეთებელი დეპოს შენობა, რომელიც თანამედროვე ხელოვნებისთვის საუკეთესო სივრცეა და სწორედ მის ათვისებაზე ფიქრი დაიწყო თანამედროვე ხელოვნების ცენტრმა. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან ალექსი სოსელია, თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისის დირექტორი და გიორგი სპანდერაშვილი, თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისის პროექტების მენეჯერი. გამარჯობა, გქონდათ დაბრუნდეთ, მოგწონდით. და სანამ საუბარს დავიწყებთ სტუდიაში, საინტერესოა სწორედ კონვერსია მე-12 ნომრად, ასე ვთქვათ, ჩვენს გადაცემაში მოხვედრილმა, როგორ აითვისა, როგორ წარმოიდგინა, ასე ვთქვათ, თქვენთან ერთად აი ამ სივრცის ათვისების პროექტი. ნახოთ კონვერსია. ადამიანის და შენობის ახალი სიცოცხლე. ჩვენ ახლა ვიყოფებით ნაძალადევის რაიონში, თბილისში, ოფილი მეტროს ვაგონშემკეთებელ ანგარში. როგორც ხედავთ, ძალიან საინტერესო არქიტექტურული სივრცეა და ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ინსპირაციის საშუალებას გვიქმნის.
კონკრეტულად ეს ტერიტორია, რაზეც ახლა საუბარია, ესეც სწორედ ერთ-ერთი კონვერსირებადი არეალია. გახლავთ საწარმო ტერიტორია, გახლავთ ძალიან მნიშვნელოვან ადგილზე, 2 მეტროს სადგურის არეალში, ელექტროდეპოა და აქეთ კიდევ მეტრო არის დადიანის. ძალიან მნიშვნელოვანია ამ თვალსაზრისით, მიწდომადობის თვალსაზრისით კარგი არეალი აქვს. აქტივობისთვის, მოსახლეობისთვისაც იქნება ძალიან კარგი და შერჩევის თვალსაზრისითაც აი ლამის არის თითქოს შეგნებულად მოძებნილი. ჰერ ალექსი სოსელია თანამედროვე ხელოვნების ცენტრიდან პროექტ კონვერსიის ფარგლებში ჩვენ ფიქრობთ აქ კულტურული კლასტერის შექმნას. გამომდინარე იქიდან რომ თანამედროვე ხელოვნების ცენტრს გააჩნია საკმაოდ დიდი გამოცდილება სისტემების ათვისების რევიტალიზაციის და მათთვის ახალი ფუნქციების მინიჭების, ჩვენ ჩავთვალეთ რომ საინტერესო იქნება ჩვენი აქ ამ სივრცეში მუშაობა. გამომდინარე იქიდან რომ ეს ძალიან საინტერესო ნაწილია თბილისის და ბევრი პოტენციალი გააჩნია. მოლაპარაკებები მიმდინარეობს ეკონომიკის სამინისტროსთან ამ ანგარის გარკვეული ვადით უფასოდ გადმოცემისთვის და ჩვენ ვამზადებთ ასე ვთქვათ კონცეფციას, რაშიც გვინდა გავაერთიანოთ ყველა ეს დეტალი, რაც მოიცავს ჩვენ შემოქმედებით კულტურულ კლასტერს. ამის ძალიან კარგი მაგალითებია ევროპულ ქვეყნებში საწარმო ტერიტორიების განვითარება, ისევ საგამოფენო სანახაობითი ასე ვთქვათ ფუნქციის სახით. ასეთი სივრცეები ხშირად რეკრეაციული და სანახაობითი ფუნქციის ხდებიან შემდეგ და ქალაქისთვის არის ძალიან დიდი შეღავათი მათი ასეთ განვითარება. თანამედროვე ხელოვნების ცენტრის შვიდწლიანი მუშაობის შედეგად ჩვენ შევქმნით გარკვეული ჯგუფი პარტნიორების, რომელთაც აქვთ სურვილი იყო ნაწილი ჩვენი მომდევნო პროექტების განვითარების და ერთ-ერთი არის ფონდი ფრატო და ქალბატონი ფრენსისი, რომელმაც ნახას სივრცე, რომელიც აქტიურადაა ჩართული მის არქიტექტურულ და შინაარსობრივ განვითარებაში და ჩვენ თვლით, რომ ერთად საინტერესო პრეცედენტი შექმნა შეგვილია რეგიონალური მასშტაბით. My non-profit organization. ფიქრობ, ჩემი არაკომერციული ორგანიზაცია ფრატო ციურიხიდან ძალიან დაინტერესდება თქვენი დახმარებით. To help here because what I like about მე მომწონს ეს სივრცე, თუმცა საკმაო განვითარება ჭირდება. A huge development. Yeah. I think personally ჩემი აზრით ეს იმითაა განსაკუთრებით საინტერესო, რომ აქ არიან ბავშვები, აქ არიან ოჯახები და ქალები, რომლებსაც უყვართ სამზარეულო კერძების მომზადება. We were speaking about a new კონსა უბრალოდ საგამოფენო სივრცეზე, დრამატულ თეატრზე. კულტურულ ცენტრს. ყოველივე ამისთვის ეს სივრცე იდეალურია. Cultural center and I think this location is perfect for that. სულ 54 ოჯახი, ჩვენ გვყავს ბავშვები, ჩვენ ვფიქრობთ მომავალზე. და თუ ასეთი ცენტრი გაშენდება, მე მგონი თითოეულ ჩვენგანის, მე მგონი სიხარულიც უნდა იყოს ნებისმიერ ოჯახში. ამიტომ ჩვენი მხრიდან, ყველა მოსახლეობის მხრიდან ჩვენ ყოველთვის ხაზს დაგიჭერთ ამდენ კა ქენ მოქმედება ქვია იგივე ამასაც და თითეული ჩვენგანი ფიქრობს მომავალზე. ჩვენი მომავალი ბავშვებია. და თქვენი ცენტრი ამაზეა მგონი ორიენტირებული, ხო? მაგრამ შეიძლება პრეტენზია უნდა ქონდეს. ესე ძირითადი ფუნქციები რომ განსაზღვროთ გამომდინარე ჩვენი პრაქტიკიდან, თანამედროვე ხელოვნების ცენტრის განვითარებიდან და მისი ფუნქციებიდან, ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის კულტურული საგამოფენო სივრცე. ასევე რეზიდენციები და გაცვლითი პროექტებისთვის, რაც გულისხმობს როგორც ქართველი სიუცხოელი ხელოვანებისა თუ მკვლევარების მასპინძლობას. ასევე ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება გამომდინარე კონტექსტიდან, რომ იყოს რაღაც საერთო სოციალური სივრცეა, კაფეს, ბიბლიოთეკის ფუნქციის მატარებელი. ასევე ჩვენ ვფიქრეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ბავშვებისთვის შემოქმედებითი ცოდნის მისაღებად საბავშვო სივრცეც არსებობდეს და მოიცავდეს თავისთავში ეს კლასტერი. და ძალიან საინტერესო იქნება თუ რაღაც ეს შემოქმედებითი წარმოების ადგილიც იქნება ამ კლასტერში. ჩამოთვლილი ფუნქციებიდან დავაჯგუფეთ და ზონებად დავყავით და დაიყო 5 ძირითად ზონად: საზოგადოებრივი სივრცე, რომელშიც შედის გალერეა, სკოლა, ბიბლიოთეკა, აუდიტორია და ასე შემდეგ,
ადმინისტრაციული სივრცე, სადაც შედის სეკატორის ოფისი, რომელიც ადმინისტრირებას გაუწევს აქაურ ფუნქციებს, არქიტექტურული სტუდია და ასე შემდეგ. Მე გვაქვს ამ ჯგუფში ერთი ფუნქცია არის გაცვლითი პროგრამების, რომელიც არის რეზიდენცია. მეოთხე გვაქვს მოზარდთა განვითარების, შემოქმედებითად განვითარების სტუდია, რომელიც მოიცავს საბავშვო ბაღს. Და შემდეგ გვაქვს შემოქმედებითი ინდუსტრიების სივრცე, რომელშიც არის ეს ვორკშოპები შესული და ვორკშოპის სტამბა და ასე შემდეგ. ეს ფუნქციები ყველა შეიძლება აკინძოს ერთმა დერეფანმა, ოღონდ ეს დერეფანი შეიძლება იყოს არასწორხაზოვანი და გრძელი და გვირაბივით, არამედ რაღაც მოქნილი. თქვათ, პირობითად შემოსულა მოხდება აქედან, განაგრძობს რაღაც მონაკვეთს, თქვათ, აი პირველ საზოგადოებრივ ზონას, შემდეგ რაღაც გამანაწილებელი სივრცე შეიქმნება, სადაც თქვათ მოსასვენებელი შეიძლება იყოს. შემდეგ დერეფანმა გააგრძელოს მეორე მიმართულებით, იგივე ამ მოსასვენებელი სივრცით და რაღაც გახსნის სივრცით ქონდეს ისე მიმართულების შეცვლის წერტილი და ესეთი დინამიკა ჩამოაყალიბოს. ამ შენობის სიმაღლიდან გამომდინარე არის ამ კომუნიკაციის ორდონეზე განაწილების საშუალებაც. თქვათ, ეს არის შენობა, მოძრაობს ძირითადი მიმართულებით და პერიოდულად შეიძლება კიბით, თქვათ, ავიდეს და მეორე დონეზე განაგრძოს დერეფანმა მოძრაობა, ისევ ჩამოვიდეს და უკავშირდეს პირველ დონეს და ესეთი დინამიკა, ანუ ფაქტიურად ეს ორ განზომილებაში კი არა, სამ განზომილებაში იყოს, თქვათ, ესეთი კომუნიკაცია სხვადასხვა ფუნქციებთან. რაც შეეხება ამ ძირითად ფასადს, რაც ესეთი თანაბარი ბიჯით არის ეს ღიობები და გარე სივრცესთან ძალიან ისეთი ჯამთელი კავშირი აქვს და ბუნებრივი გარემო არის, ანუ გამწვანებული გარემო არის და არის საშუალება, რომ რაღაც ზონებში ჩაიხსნას და კავშირი გაკეთდეს გარესა და შიდა სივრცეებს შორის. ნახეთ, რა მდგომარეობაა დეპოში და მოდი გავაგრძელოთ ამ პროექტზე საუბარი. თქვენ დაასახელეთ რამდენიმე სეგმენტი, რასაც ხედავთ თქვათ, აქ რაც შეიძლება მოეწყოს ეს საგამოფენო სივრცეები, რეზიდენციები, კაფე, ბიბლიოთეკა, საბავშვო სივრცეები და ასე შემდეგ. ერთია რომ თქვათ, მოლაპარაკებები დაწყებულია თქვათ ეკონომიკის სამინისტროსთან, ჯერით გადმოცემის თაობაზე, მაგრამ თქვათ, ამ მიმართულების მხრივ თქვათ, თუ გაყავთ უკვე პარტნიორები, რომლებიც თქვათ, აი რეზიდენციების საგამოფენო სივრცეების მოწყობაში დაგიდგებიან გვერდში, ანუ რეალური შედეგი თუ გვაქვს დღეს? რეალური შედეგი ასე თქვათ, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, კონტაქტები ქალაქთან ფრენსის, რომელიც აღმოჩნდა, რომელიც უკვე 10 წელია ჩვენ ერთად თანამშრომლობს და თანამედროვე ხელოვნების ცენტრის ასე თქვათ ნომადური გადაადგილების მთელ პროცესში ასე თქვათ გვეხმარებოდა და იყო ჩვენთან ერთად კავშირში და ასე თქვათ ამ სივრცეს შექმნაში და მის ფუნქციონირებაში აქტიურად იყო ყოველთვის ჩართული. ეს ფონდი ფრატოც შექმნილია თანამედროვე ხელოვნების ცენტრის დასახმარებლად, ანუ სპეციალურად მაგისთვის შექმნილი შვეიცარიული ფონდი. შესაბამისად, ეს მნიშვნელოვანი ასე თქვათ საწყისი მომენტია. არსებობს კიდე ბევრნაირი გამოცდილება, რომელსაც ჩვენ ხშირად მიმართავდით, რაც ნიშნავს ასე თქვათ გარკვეული შეთავაზებების შედეგად, ასე თქვათ უსასრულოდან შედარებით უფრო შეღავათიანად გარკვეული მასალებზე, მატერიალებზე და ასე შემდეგ. ანუ პრინციპში იდეურად ასე თქვათ ჯამურად რო შევხედოთ, აქ არა საუბარი პირდაპირ ერთიანად ყველაფრის გაკეთებაზე, წარმოუდგენელი არის და არც იქნება შესაძლებელი და რეალური. მაგრამ საუბარია, რომ რაღაც გარკვეული ლოგიკით, რომელზეც არქიტექტორებიც საუბრობენ და რაც პირველ რიგში აუცილებელი იქნება, იმით
დაწყებას და შემდეგ მის განვითარებას. რეზიდენციები უკვე დიდი ხანია უკვე აქვს გაცვლითი პროექტები და სულ ყავს სტუმრები, რომელთაც ჭირდებათ სადღაც დარჩენა, მუშაობა და ამაში ჩვენ ისედაც ხარჯავთ, ასე ვთქვათ, ჩვენს თანხებს, შესაბამისად უფრო მონგებიანი იქნება ჩვენთვის, რომ იქ შევქნათ ეს სივრცე, სივრცის შექმნაში და გადავიხადოთ, ასე ვთქვათ, თანხა და შესაბამისად უფრო უზრუნველყოთ მათი კომფორტული და უფრო საინტერესო შემოქმედებით ადგილას ყოფნა. და გიორგი, ასევე საინტერესო არის სივრცე და უბანი, სადაც მდებარეობს ეს შენობა და სწორედ აქცენტი, რომ მდებარეობაზე გავაკეთოთ, გარშემო ცხოვრობენ დევნილები და როგორ შეცვლის, თქვათ, აი ამ სივრცის გაჩენა, აი ამ უბნის ცხოვრებას და ადამიანების ცხოვრებას. ზოგადი საკითხით დავიწყებ თავიდან, რომ თუ დავაკვირდებით საერთოდ, ანუ თბილისში კულტურული ცხოვრების დინამიკას და განსაკუთრებით აი სათხდება რა წერტილებში, თანამედროვე ხელოვნების გამოფენები და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა ტიპის ფესტივალები. ძალიან შესამჩნევია, რომ ეს მოიცავს თითქმის რამდენიმე ცენტრალურ უბანს, რაღაც ძალიან ისეთ პატარა პერიმეტრს და ამავდროულად ანუ თბილისს აქვს ძალიან ბევრი საინტერესო შრე ურბანული თავისი გამოცდილებით, თავისი მიკროსოციალური კონტექსტით და შეთავაზეთ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან საინტერესო გარემო არის. ერთი ეს არის ნაძალადევის რაიონი, რომელსაც აქვს ასევე, ანუ იქ არის ძველი არქიტექტურა, ისევე საბჭოთა არქიტექტურა და გარდა ამისა შენობის გვერდით ცხოვრობენ დევნილები. ახლა ხშირ შემთხვევაში საერთოდ არა მარტო საქართველოში, გლობალურად დღეს, ანუ მიგრაციის და დევნილების, მიგრაცია და საერთოდ ეს დევნილების საკითხი აღიქმება როგორც პრობლემა და ჯერჯერობით გადაუწყვეტელი პრობლემა არის. ნუ საქართველოში ჩვენ გვაქვს 20-წლიანი გამოცდილება დევნილებთან ურთიერთობის და ხშირად ეს ისახება როგორც პრობლემა, მაგრამ საერთოდ ზოგადად თანამედროვე ხელოვნების პრაქტიკას შესწევს ის უნარი, რომ ნებისმიერ სოციალურ ჯგუფთან და კონტექსტთან მოხდინოს ურთიერთობა. ეს იყოს, ეს აისახოს პოზიტიურად არა მხოლოდ ამ ჯგუფს, ასევე თვითონ აი თანამედროვე ხელოვნების პრაქტიკაზე და თვითონ შემოქმედი ადამიანების ნამუშევრებზე. შესაბამისად ჩვენ მივიჩნევთ ეს ძალიან საინტერესო კონტექსტი, აი კონკრეტულად ამ მოცემულობაში, ამ შენობასთან არსებული და მან ცხოვრები ადამიანები და აღვიქვათ როგორც ძალიან ესე საინტერესო მოცემულობა. ერთ-ერთი მთავარი აღფრთხილი ეს იქნება სწორედ მათი ინტეგრირება. ეს საგანმანათლებლო პროგრამები, რომელიც გულისხმობს ასევე თქვენ მოიცავს თქვენი ცენტრი, ძალიან დიდი მადლობა თქვენ მივადევნებთ კიდევ თვალყურს აი ამ პროექტის განვითარებას და ჩავერთვებით ამ აქციაში. კიდევ ერთხელ შევახსენებთ მაყურებელს, რომ ჩვენი სტუმრები იყვნენ ალექსი სოსელია და გიორგი სპანდერაშვილი. ჩვენ კი დროა უკვე დავემშვიდობოთ მაყურებელს. ორ შაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. ნახვამდის.